ძალიან ძნელია. შეგვაძლებია სხვადასხვა. ძალიან ძნელია მომის გაკეთება. იჯება ვის უმეტეს ამ დროში. ძალიან ძნელი გახდება, ხო? ვის უმეტეს ამ დროში, აი დღევანდელ დროში, ესე იგი, უკვე ძალიან რთულია ეს. ეხლა შეიძლება ჩვენზე მეტ იმას შეეცვალოს 8 წლად, რომ მონასტერში რო ვართ აგერ, ჩვენ მეტნაკლებად ესე იგი იმ იმედან, იმ სასწრულებიდან მოშორებული ვართ. ხო და გვაქვს იმის საშუალება, რომ ესე იგი იმ განვიარინოთ იმას იმ სასწრულებს და აი გვაქვს საშუალება, რომ ამის დავიცვათ ჩვენი საწუნების ისა ღვთის მსახურების ნორმალურობა. ხო და ერში ეს ძალიან ეს ცეცხლში რო კინას ჩააგდები, ისე არის დღეს კაცობრიობის ცხოვრება.